Eiffel-ის ხიდი მდინარე ცემის წყალზე მდებარეობს და ბორჯომს ბაკურიანთან რკინიგზით აკავშირებს. ხიდი მიხეილ რომანოვმა საფრანგეთში ფრანგ ინჟინერ, კონსტრუქტორსა და ხიდების მშენებელს, პარიზში დადგმული ცნობილი Eiffel-ის კოშკის ავტორს გუსტავ Eiffel-ს შეუკვეთა. ხიდის მშენებლობა 1897 წელს დაიწყო. ხიდი საქართველოში 1902 წელს ჩამოიტანეს და ადგილზე ის კონსტრუქტორმა ბესარიონ ქებურიამ დაამონტაჟა. 1902 წლის იანვრიდან ვიწროლიან და გიანი რკინიგზის ხაზზე ბორჯომი, ბაკურიანი, პირველმა კუკუშკა მატარებელმა გაიარა, რომელიც ბორჯომის სიმბოლოდ იქცა. ხიდს ხალხში დღესაც Eiffel-ის ხიდს უწოდებენ. ვიდეოს ავტორი ირაკლი შონია.